მანჩხუთის პოლიციის თანამშრომელი ნოდარ ეველენჯაშვილი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაიღუპა უბედური შემთხვევა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთში მოხდა. სოფელში საქონლის ქურდობის ფაქტთან დაკავშირებით ადგილობრივებმა პოლიცია გამოიძახეს. ველენჯაშვილი პიკაპის ტიპის საპატრულო ავტომობილით სოფლის მიმართულებით წავიდა. რკინიგზაზე პოლიციელის ავტომობილს ელმავალი დაეჯახა. თვითმხილველების განცხადებით შეჯახების შედეგად პოლიციელის ავტომობილი დაახლოებით 25 მეტრზე გადავარდა, რის შემდეგაც ხევში გადაიჭიხა. ნოდარ ველენჯაშვილი ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მისვლამდე გარდაიცვალა. ავტომობილიდან გარდასვლის გამოყვანა სპეციალური ტექნიკის ჩარევის შემდეგ მოხერხდა. დაახლოებით 17:40 წუთზე იყო საშინელი ხმა, ჯერ სიგნალი იყო, სიგნალი და მე ამ სიგნალს მოყვა ხმა ორი რაღაც. ხო და გამევიქეცით მეზობლებმა, მევედით, დაგვცა ეს ცუდი ამბავი, საშინელი ამბავი და მარტო მატარებელმა იმას პოლიციის მანქანას პიკაპს. დაგვიყავი და ხმა იყო ძალიან დიდი და რო გამოხეჭი უკვე ბუგი იყო და მე ხალხი შეიძლება ძალიან დიდი ბრახმის მომდა, მომედი ასეთი სიტუაცია დამხვდა და ძალიან შესანიშნავი პიროვნება იყო, ვინც მოკდა და გარდაიცვალა, როგორც მე ვიცი, ძალიან შესანიშნავი რაიონს უყვარდა.